საქართველოსში ნაგან საქმეთა სამინისტროს ცნობით 2010 წლის 10 თვეში გასული წლის იგივე პერიოდთან შედარებით დაახლოებით 7000-ით ნაკლები დანაშაული მოხდა, რაც დანაშაულის 22%-იან კლებას ნიშნავს. განსხვავებულ რეალობას აჩვენებს ტაბულას მიერ შინაგან საქმეთა სამინისტროს შიდა ქსელიდან მოპოვებული ინფორმაცია დანაშაულთა სტატისტიკაზე, რომელზეც წვდომა უწყების მხოლოდ რამდენიმე 1000 თანამშრომელს აქვს. Ამ მონაცემებით 2013 წლის იანვარ-აგვისტოში დანაშაულის რაოდენობა გასული წლის იგივე პერიოდთან შედარებით 17.8%-ით არის გაზრდილი. მათ შორის 78%-ით არის გაზრდილი ყაჩაღობა და დაფიქსირებულია 314 ფაქტი. 41%-ითაა გაზრდილი ბინის ქურდობები. ნარკოდანაშაული კი 184%-ით. დანაშაულის მაჩვენებელი გაიზარდა იმდენად, რამდენადაც გაიზარდა დევნის მაჩვენებელი. ვინაიდან დანაშაული ექვემდებარება დაფარვას პოლიციის მხრიდან და სტატისტიკას ისინი აწარმოებენ და შეუძლიათ მხოლოდ ადგილად გასახსნელი დანაშაულები შეიტანონ სტატისტიკაში და დანარჩენი უბრალოდ მიღმა დატოვონ და ჩვენ არ მოგვაწყდონ ინფორმაცია ამის შესახებ, მაგრამ ძალიან რთულია დამალო ბრალდებული, ხო, როდესაც პირის იდენტიფიცირება მოხდება, ანუ ის ძალაუნებურად აღირიცხება შესაბამისად სასამართლოში მიდის საქმე. ამიტომ პოლიცია მე ვარაუდობ, რომ დანაშაულის რეალურ მაჩვენებლებს მალავს. შთამბეჭდავია მონაცემები და ულოცავ შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმატებულ საქმიანობას. Და ალბათ უნდა დავფიქრდეთ, თუ რატომ მოხდა კრიმინალური სიტუაციის ასე გაუმჯობესება. ერთი მხრივ კლება, მეორე მხრივ კი დანაშაულის გახსნა. ყოველთვის ვამბობდი და დღესაც გავიმეორებ, რომ მთავარი პრობლემა წინა ხელისუფლების გახლავთ ის, რომ უსაფრთხოების სექტორი, პოლიცია იყო პოლიტიზირებული. დღეს უკვე, როდესაც მოხდა მათ დეპოლიტიზაცია, პოლიცია მთლიანად გადავიდა საკუთარი კომპეტენციების ჯერუნას შესრულებას. სტატისტიკა, რომელიც შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმოადგენს, რა არის ანუ? ძალიან კარგი დაამოწმებელი ნიშანი იყო ის შევარდნაძისეული რეიდების მოწყობა, რომელიც ღარიბაშვილის უწყებამ განახორციელა რამოდენიმე კვირის წინ, იმიტომ თვითონაც ძალიან კარგად ხვდებიან, რომ ქვეყანაში კრიმინალი გაზარდა. ერთი რაც შეცვალა, ისევ და ისევ ძალიან სამწუხაროდ სტატისტიკური რიცხვებთან მიმართებაში, რაც შინაგან საქმეთა სამინისტრომ გააკეთა, ისევ დაუბრუნდა ძველ პრაქტიკას, რომელიც ვარდების რევოლუციამდე იყო, როდესაც არ ხდებოდა დანაშაულის რეგისტრაცია. მიუხედავად იმისა, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს ოფიციალური მონაცემებით დანაშაული მცირდება, იზრდება პროკურატურაში გამოძიების დაწყებისა და სასამართლოში განსახილველი სისხლის სამართლის საქმეების რაოდენობა. უზენაესი სასამართლოს ინფორმაციით 2013 წლის 9 თვეში სასამართლოებში სულ განიხილეს 9129 საქმე, რაც 19%-ით მეტია გასული წლის იგივე მაჩვენებელზე.